კარგად წარმოაჩენს იმ წერ. მრებლი იზარს და მის მეუღლეს. ბეზნერებას, სიყვარულს, გამრავლებას, გაზრდას, გახარებას. ყველაფერს აუგეთ. თქვენ წვილი. რა თქვა ბა? რა? ფულიანი ოჯახი იყავით, სიმდიდრე არ დაგაკონდეთ. იუ ვიშ დე. ბეზნერებას, ჯანმრთელობას, გამარებას. და ბუზის როებს. და მეც გისურვებთ რომ ყოფილიყავით ყველაზე ბედნიერები. თქვენ ვინ გონიათ? ვი? მე ვინ გონია? მე მგონია ბიჭი. შენ ვიგა? თქვენ ვინ არის? ოი, შენ? გოგო. გოგო. მეც გოგო მგონია, ნახო. ვინ გონია? დადვა! კი! მოიტანე ტორტი? მოდი არ დავდო. ა, ჯერ ტორტი მოდი? ნუ გეჯვარეები ხარ და იმით. მოდი გიორგი შეულერტი ნახე. აი კადრი ვიდეო გაი Arabic.